ყველა წიგნს ჰყავს პროტაგონისტი, ანტაგონისტი და დეუტერაგონისტი. ეს ტერმინები თუ ცოტა გეუცხოება, უნდა გითხრა, რომ არაფერი ამაში საშიში არ არის. ეს არის წიგნის მთავარი მოქმედი პერსონაჟი, მისი მოწინააღმდეგე და დამხმარეები, რომელიც ჩვენს მთავარ მოქმედ პერსონაჟს ყოველთვის თან ახლავს. ჩვენ წიგნის შექმნის მასტერკლასზე ვეცდებით, რომ ყველაფერი დეტალურად დაწვრილებით შევისწავლოთ წერის ტექნიკაზე. თქვენ ამას მოახერხებთ სრულად მათემატიკური სიზუსტით, იმგვარად, რომ არც ერთი შეკითხვა აღარ დაგრჩებათ იმაზე, თუ როგორ დავწეროთ წიგნი. გარდა ამისა, ნებისმიერი ტექსტი შეიძლება კარგი იდეა გააფუჭოს ცუდად დაწერილმა ამბავმა და გამოუცდელმა ავტორმა და პირიქით საშუალო დონის იდეიდანაც კი შესანიშნავი ტექსტი შეიძლება გამოაცხოს მცოდნე ავტორმა. ჩვენ ამ წერის მასტერკლასზე ვეცდებით, რომ თქვენი იდეებიდან, რომელიც როგორი იქნება მე არ ვიცი, საშუალო, ძლიერი თუ სუსტი, შევქმნათ ისეთი ტექსტი, ისეთი წიგნი, რომელიც მინიმალურ მოთხოვნილებებს დააკმაყოფილებს. წერა ისწავლება, თქვენ წერას აქ ისწავლით.